Михаил Саакашвилис სასამართლო процессе გამოსვლას პოლიტიკოსები ეხმაურებიან. Национальный მოძრაობაში ქართულ სასამართლოს უნდობლობას უცხადებენ და აღნიშნავენ, რომ Михаил Саакашвилис უფლებები ირკვევა. Партия გიჩი წევრები კი ამბობენ, რომ ექს-პრეზიდენტს მისი მართველობის პერიოდში მომხდარ დანაშაულებრივ ქმედებებზე ბოდიშიც არ მოუხდია. Ყოფილი პრეზიდენტის გამოსვლა შეაფასეს მართველ გუნჩიც. Ეს არის პოლიტიკური სასამართლო, ამას საერთო არაფერი არ აქვს მართლმსაჯულებასთან, ჩვენ არაერთხელ ვნახეთ და მიხეილ სააკაშვილი არის საქართველოს მესამე პრეზიდენტი, რომლის წინააღმდეგ მიმართულია პრაქტიკულად მთელი რეჟიმი და რეალურად სახელმწიფო ჩართული იყო მის მიმართ არაადამიანურ პრობაში და წამებაში და მე ვერ ვიტყოდი, რომ ეხლა ამ წუთას მისი უფლებები დაცულია. მე ვერ აღვიქვი მაინც და მაინც რომ გაკვეთილები აქვს გამოტანილი, იმიტომ რომ რაზეც რაღაცნაირად ბოდიში მოიხადა ის საკითხიც გამოვიდა ისე რომ ბოდიში მოიხადა იმის გამო რომ თვითონ შეეხო ცუდა საბოლოო ჯამში მაგრამ ზოგადად ბოდიშის მოხდა იმის გამო რომ ხალხს შეეხო რაღაც ჩვეულებრივ ადამიანებს ცუდად მე არ შემიჩნევი ის შეთანხმებით ქართულოს ხდებასთან ზის ციხეში და ცოტა ხანში გამოუშვები ერთად მოიფიქრებენ რა ვიცი როგორც აქამდე ჩამოიყვანეს და წინა საარჩევნო თავგიფრიალეს თვალწინ და მე ამით ხმები გადაინაწილეს რამე გზაც ეხნებათ გამოსაშვებით მოიქნება გუში გააჩვენა სააკაშვილმა რომ არა მეტამორფოზა მას არ განუცდია არანაირ დასკვნები საკუთარი მართლობიდან არ გამოუტანია და არანაირი სინანული არ აქვს იმ ჯოჯოხეთურ რაღაცებზე რაც აქვს მას ჩადენი სახელმწიფოს ჩამოყალიბებელთან ბოდიში სახელმწიფო ჩამოყალიბება ზუიად გამსახურდია შემდეგ ინსტიტუციურად ედუარდ შევარნაძემ და ის იყო მოდერნიზატორი და ეხლა რაღაცებს მოიბრალებს ზედმეტად დავით აღმაშენებლობას. რაც შეიძლება იყო რეფორმატორი, ძალიან ეფექტური, მაგრამ ასევე ჩაიდინა ჯოჯოხეთური რაღაცები. და ელემენტარული სინანული მაინც უნდა გქონდეს შენს მიერ ჩადენილი ჯოჯოხეთური რაღაცების გამო. როდესაც გამოდიხარ სანდრო გირბლიანის საკითხი არ არსებობდა საგადათო და ესო პიარულად მოგონილიაო. ამას როგორ კადრულობს ამ დროის შემდეგ ეს არის ჩემთვის უბრალოდ გამოგნებელი და ვანო მერაბიშვილს რო აწმენს ხელებს. Ну ეს მისი ჩვეული წესია რომ მეგის გარდავას არ იცნობს ახალაიები ორჯერ ყავს ნანახი თურმე და მე ტელევიზორიდან უყურებდი იმას. სირცხვილია ეს რაც ილაპარაკა. რა შეიძლება 7 დონომბრის ფაქტებთან დაკავშირებით მე შესაძლებელია ყოფილიყო ცალკეულ სისამართლებრივი გადაცდომაც, მაგრამ ამ შემთხვევაშიც ვარ იგივე აზრზე რომ ეს უნდა დაადასტუროს არა პოლიტიკურად მოტივირებულმა ჯგუფმა ერთი ჯგუფის მიერ მეორეს ანგარიშორების ნიადაგზე, არამედ მართლა თავისუფალმა და სამართლიანმა სასამართლომ. დასაბუთებული საფუძვლიანი ბრალდების პირობებშიც კი ადამიანი არის პოლიტიკურად პოლიტიკური მოტივაციით დაპატიმრებული, რადგან მართსაჯულების და სამართლიანობის დადგენის ინტერესს უსწრებს პოლიტიკური ანგარიშორების ინტერესი. ამ ადამიანს არ გააჩნია არანაირი სინანულის გრძნობა. იმ დანაშაულებებს, იმ ადამიანების ხოცვას, იმ ახალგაზრდების, იმ ბიზნესის რეკეტს, იმ ციხის წამებებს, ხო? ადამიანი უბრალოდ შეცდომად მიიჩნევს და ზოგ შემთხვევაში საერთოდ თავი არიდა და გადააბრალა თავის მასში გახსოვთ ხერხემალს უწოდებ და ბატონ მერაბიშვილს. აი ეს ფენომენია ჩვენი სააკაშვილის. სააკაშვილის მიმართ პოლიტიკური დევნა საქართველოს ხელისუფლებას არაზოს არ განხორციელებს და ამის დასტურია მათ შორის სტრასბურგის გადაწყვეტილება, სადაც პირდაპირ ყო დანაშაულებული გირგვლიანის თემასთან დაკავშირებით. ასე რომ ამაზე მეტი ილუსტრაცია რა გინდათ ახლა რეალობის?